BMG. კახეთში საერთაშორისო აეროპორტის გახსნაზე ტავ-ჯორჯიამ უარი განაცხადა, რა შეთავაზება გაუკეთა მთავრობამ ბიზნესს და რატომ მიიღო უარი. როგორ იქნება პარკირების სისტემა თბილისში, ჯარიმები, ახალი საპარკინგი ადგილები, ინფრასტრუქტურა და სიტი პარკთან მიმდინარე პროცესი თბილისის მერის მოადგილე საქმის კურსში რამდენიმე წუთში. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ყაზმუნაი გაზი რუმინული ბიზნესის 51% ჩინურ CFC-ს მიყიდის ყაზახური კომპანიის ცნობით. გარიგება სავარაუდოდ ივნისის ბოლოს დასრულდება. KMG-მ და CFC-მ წლის შესყიდვაზე შეთანხმებას 2016 წელს მიაღწიეს კომპანიის საქმიანობას, რომ პეტროლის მეშვეობით, ნავთობით და ნავთობპროდუქტებით ვაჭრობა წარმოადგენს რუმინეთში, მოლდოვაში, ბულგარეთსა და საქართველოში. შეგახსენებთ, რომ ჩინური CFC სამეთოყურეო საბჭოს თავმჯდომარეს ეკონომიკურ დანაშაულში სდებენ ბრალს ჩინური კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებლის მიმართ გამოძიება მიმდინარე წელს დაიწყო და ის დაკითხვაზე უკვე 4-ჯერ იმყოფებოდა. კახეთში საერთაშორისო აეროპორტის გახსნა ტავ-ჯორჯიას შევთავაზეთ, მაგრამ კომპანიისგან უარი მივიღეთ. ეს განცხადება საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა და კახეთის ყოფილმა გუბერნატორმა ირაკლი შიოლაშვილმა BMG-სთან საუბარში გააკეთა. ის კახეთში აეროპორტის გახსნასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის განცხადებას იწონებს, მაგრამ იმასაც აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე შიდა ფრენებზე მოთხოვნა ძალიან მცირეა. მისივე თქმით, თელავის აეროპორტიდან შიდა ფრენების განხორციელება ახლა შესაძლებელია, მაგრამ საჰაერო ტრანსპორტისთვის მოკლე მანძილის გამო მოთხოვნა ნაკლებია. გაფორმებული ხელშეკრულება, რაც ტავ-ჯორჯიასთან არის გაფორმებული, პრაქტიკულად გამორიცხავს, იმიტომ რომ მე ამ საკითხზე ნამუშევარი ვარ და ვიცი, გამორიცხავს კახეთისთვის ამ ეტაპისთვის 2027 თუ 29 წელი უბრალოდ არ მახსოვს, 2027-მდე საერთაშორისო აეროპორტის გახსნის საკითხს. სხვათა შორის ჩვენ მაშინ ვიხილავდით კიდე ძალიან მნიშვნელოვან თემას, რომ თვითონ ტავ-ჯორჯია ხომ არ ისურვებდა და გააკეთებდა დაუშვათ კახეთში რაიმე საერთაშორისო მიმართულების აეროპორტს და მე ვიცი რომ მაშინ იყო რაღაც განხილვები, თუმცა მაშინ უარი ითქვა ამ კომპანიიდან. ფინანსთა სამინისტროს ინიციატივით ბიუჯეტის შემოსავლების 70 მილიონი ლარი შემცირდება. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტმა საგადასახადო კოდექსში ინიცირებულ ცვლილებებს მხარი დაუჭირა. საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე მლაშე ხუციშვილმა გააცნო. სიახლეები ძირითადად ეხება მცირე მეწარმეებს და მათთვის შეღავათიანი დაბეგვრის პრინციპების განსაზღვრას. დერეგესთან მიმართებაში ზღვარის გაზდა არ არის თქვა გათვალისწინებული. ჩვენს მიერ გაკეთდა შესაბამისი ანალიზი დერეგესთან ზღვართან მიმართებაში და თუ ავიღებთ მაგალითად 2016 და 2017 წლის სტატისტიკას, სულ დერეგესის გადასახადის გადამხდელად დარეგისტრირდა 25419 პირი და აქედან 93%-ზე მეტი გადამხდელებისა დარეგისტრირდა დერეგესის გადამხდელად ნებაყოფლობით, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა 100,000-იანი ზღვარი, ანუ 100,000 ლარიანი ზღვარის ქვევით, ბევრად უფრო დაბალ ზღვარზე დარეგისტრირდა გადამხდელად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიების მეწარმეების ძელვადიანი განვითარებისთვის, რომ არ იყვნენ კონცენტრირებული ასე ვთქვათ კონკრეტულად 100,000 ლარზე და შესაბამისად მათ სტიმული ჰქონდეთ. ჯანდაცვის სამინისტრო მედიკამენტების არამიზნობრივად გამოწერის პრობლემასთან ბრძოლას იწყებს. დავით სერგეენკოს განცხადებით, ელექტრონული რეცეპტის დანერგვით ეს პრობლემა გარკვეულწილად მოგვარდება. ამასთან მინისტრის თქმით, მას უკვე ჰქონდა ასოციაციებთან შეხვედრა, სადაც ერთობლივი მოქმედების მექანიზმს შეჯერდნენ პრობლემის აქტუალურობაზე საქმის კურსის კამერასთან. დღეს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმაც ისაუბრა. ფარმაკოლოგიურ ასოციაციებს მე თვითონ მქონდა შეხვედრა, შევთავაზეთ ასეთი რამ, რომ ელექტრონული რეცეპტის დანერგვა ჩვენ საშუალო ბევრ სხვადასხვა შესაძლებლობას გვაძლევს, მათ შორის პოლიპრაგმაზიასთან ბრძოლისას. მე მათ შევთავაზე, ისინი დამთანხმდნენ და უკვე წარმოადგინეს ხედვა, რომ ჩვენ ერთობლივი მოდული, არ ვიცი, რაღაცა ერთეული შევქმნათ იმისათვის, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალობის მიხედვით პროფესიონალები და
ფარმა ინდუსტრიის პროფესიონალებმა ერთად გავაანალიზოთ ეს მოპოვებული ინფორმაცია და სწორი დეტექცია გავაკეთოთ პოლიპრაგმაზიის წყაროებზე, მიზეზებზე და მათზე ზემოქმედების გზებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ეფექტური იქნება და უკვე მალე მოგცემს შედეგს. პოლიპრაგმაზია დაკავშირებულია რამოდენიმე საკითხთან. პირველი ეს გახლავთ სამედიცინო პერსონალის განათლება. მეორე გახლავთ სამწუხაროდ პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაშია, კავშირი, ახლო კავშირი რეცეპტის გამომწერსა და თქვა წამლის შემქმნელსა და წამლის გამყიდველს შორის, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ უმრავლეს ქვეყნებში და მათ შორის ჩვენთანაც ეს ერთმხრივი მიდგომით არ რეგულირდება. ამას სჭირდება მრავალმხრივი კომპლექსური მიდგომა. გამიგეთ, პირველ რიგში კიდევ ხას უსვამ, მთავარი აქ არის ექიმთა განათლება და სამედიცინო პერსონალის განათლება. დღეს ჯანდაცვის მინისტრს განმარტებები ვთხოვეთ ასევე საარსებო მინიმუმის მიღების მოსახლეობის მზარდ სტატისტიკასთან დაკავშირებითაც თებერვლის მონაცემებით და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობა 8294-ით გაიზარდა. 2018 წლის თებერვლის მდგომარეობით საარსებო შემწეობას 445,555 ადამიანი იღებს. მინისტრმა განმარტა, რომ მზარდი ტენდენცია გამოკვეთილი არ არის. დავით სერგეენკომ შესაბამისი არგუმენტიც მოიყვანა. Თუკი არ მივიღებთ ხედულობაში დიდ მერყეობებს, რომელიც 2013 წლის დასაწყისში იყო, შემწეობის მიღების რაოდენობა დაახლოებით თანაბარი არის და თვეში საშუალოდ პლუს ან მინუს 5000-ით იცვლება ხოლმე. ეს ცვლილება 8000 თლიან ჯამში ჯერჯერობით არ ნიშნავს იმას, რომ ტენდენცია არის გამოკვეთილი, ჩვენ უნდა შევხედოთ მაჩვენებლებს თვეების მიხედვით და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება იგივე ფლუქტუაციის პლუს მინუს 5000-იანი ფლუქტუაციის ერთ-ერთი ნაწილი. სამუშაო ადგილზე მიღებული ჯანმრთელობის დაზიანების გამო ყოველთვიურ სოციალურ დახმარებას სახელმწიფოსგან 900-ზე მეტი მოქალაქე იღებს. მხოლოდ მიმდინარე თვეში მათთვის გადარიცხულმა თანხამ 124,000 ლარს გადააჭარბა. აქედან 92,483 ლარი მხოლოდ იმერეთის რეგიონში დასაქმებულებზე მოდის. მეორე ადგილზეა თბილისი, მესამეზე ქვემო ქართლი. 2017 წელს შრომითი მოვალეობის შესრულებისათვის მიღებული ჯანმრთელობის დაზიანების შემდეგ დანიშნულ სოციალურ დახმარებაში 1,582,806 ლარი დაიხარჯა. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ ორგანული კანონი პარლამენტს მარტის დასაწყისში წარადგინება. ამის შესახებ BMG-ის პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე მოთარ დანელიამ განუცხადა, ორგანულ კანონს სწორედ პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტი წერს, როგორც უკვე ცნობილია, 4 ქვეყნის მოქალაქეზე ფიზიკურ პირზე მიწის გასხვისება იკრძალება, თუმცა სტრატეგიული პროექტების შემთხვევაში მთავრობას განსხვავებული გადაწყვეტილების მიღების დისკრეცია რჩება. ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირზე გასხვისება იგრძალება ამ შემთხვევაში, მაგრამ ხელმისაწვდომი რჩება იჯარის ფორმით. ასევე საუბარი რომ საქართველოში დაარეგისტრებულ სუბიექტში თუ საქართველოს მოქალაქეს აქვს წილის 50%-ზე მეტი, ასევე პრობლემა არ არის ნასყიდობა და რა თქმა უნდა ჩვენ როგორც ესე ვთქვათ სტრატეგიული პროექტები, როგორც არის მაგალითად პორტი, როგორც არის ნებისმიერი სხვა სამთო-განვითარების პროექტები თუ ესე ვთქვათ მასშტაბური ჰესის პროექტები, ამ შემთხვევაში გამონაკლისის სახით რჩება დისკრეცია, რომელიც ძალიან სერიოზული და სწორი სუბორდინაციით უკვე მთავრობის პრეროგატივად რჩება. ეს არის ჩვენი შეთავაზებული ვარიანტი, თუმცა ბუნებრივია განხილვის ნაწილში შესაძლებელია გარკვეული შენიშვნები და წინადადებები წამოვიდეს. თბილისის მერია პარკირების საკითხის მოსაწესრიგებლად ხედვას მოსახლეობას უახლოეს მომავალში გააცნობს. ამის შესახებ ჟურნალისტებს თბილისის მერმა კახა კალაძემ განუცხადა, მისი ინფორმაციით ჯერჯერობით არ არის მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება, როგორი იქნება თბილისში პარკირება და დაწესდება თუ არა გადასახადი საათობით პარკირებისათვის. გარდა ამისა, დღის წესრიგში დგას სხვა საკითხებიც, რომელზეც პასუხებს საზოგადოება ითხოვს და აინტერესებს. საქმის კურსის კითხვებს კი თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ხმალაძე უპასუხებს. საღამომშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. დასაწყისში მინდა სიტი პარკის და მერიის ურთიერთობის საკითხი მოვიკითხო, რომელიც სავარაუდოდ სასამართლოში გადაენაცვლებს. კომპანიას აქვს არგუმენტი, რომ ოქტომბერში მიღებული გაფრთხილება სასამართლოს გაფრთხილებაზე არ უმსჯელია. შესაბამისად, მიღებული გადაწყვეტილება იყო უკანონო და ეს იქნება ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დავის საგანი სასამართლოშიც. არის თუ არა მერია მზად, რომ განხილვებმა გადაინაცვლოს სამართლებრივ ჭრილში და თქვენ რა საპასუხო არგუმენტი გაქვთ კომპანიის მხარეს?
რა თქმა უნდა, ჩვენ ამის მზაობა გვაქვს, არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ყოველთვის მზად ვართ დავასაბუთოთ ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სამართლებრივი სისწორე. რა თქმა უნდა, არ მიკვირს და მოსალოდნელიც იყო, რომ კომპანია უკვე სასამართლო პროცედურებს დაიწყებდა, შესაბამისად ჩვენ ამაზე მზაობა გვაქვს, თუმცა განცხადებებს საკმაოდ არასწორს ვისმენთ, მაშინ როდესაც თითქოს მერიას ევალებოდა სასამართლოს გადაწყვეტილების ლოდინი, ესეთი რამე არც ხელშეკრულებით და არც კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული. ჩვენ კომპანიას მივეცით გაფრთხილება სახელშეკრულებო პირობების დარღვევის გამო დამატებითი ვადის განსაზღვრასთან დაკავშირებით, რომელიც კომპანიამ სამწუხაროდ არ გამოიყენა, მათ ჰქონდათ 60 დღიანი ვადა ხელშეკრულებით, თუმცა ჩვენ მივეცით მათ 100 დღე იმისთვის, რომ დარღვევები გამოესწორებინათ. საუბარი არის საპარკინგო ინფრასტრუქტურის დახაზვაზე და საპარკინგო ნიშნების დაყენებაზე. მინდა გითხრათ, რომ ერთი თვეც საკმარისი იყო იმისთვის, რომ ეს დარღვევების აღმოფხვრა მომხდარიყო, თუმცა კომპანიამ არ გამოაჩინა ამის კეთილინება. შესაბამისად, მერია მიიღო გადაწყვეტილება ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით. სასამართლოს ასე თქვა, ნახევარ არ ჭირდებოდა თქვა ამ გაფრთხილებას და შემდეგ უკვე მერიის გადაწყვეტილებას რომ მიიღო გაწუხება. რასაკვირველი არ ჭირდებოდა და ესეთი რამე ბექა არსად არ არის გათვალისწინებული ხელშეკრულებაში ასეთი რამ არ წერია მხარეს შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ თუ დამატებით მიცემული ვადა უშედეგოდ გავა ჩვენ ეს გარემოება ზუსტად გქონდა სახეზე ჩატარდა ყველა საპარკინგო ზონის ადგილზე დათვალიერება და შედგა მონიტორინგის მასალები როგორც სურათების ასევე ოქმების სახით შესაბამისად დაფიქსირდა საკმაოდ მნიშვნელოვანი დარღვევა კეთილმოწყობის კუთხით პრობლემების არსებობა საპარკინგო ზონების შესაბამისად მერია მიიღო გადაწყვეტილება ამ ხელშეკრულების გაუქმებასთან დაკავშირებით. სასამართლოს ეხლა შეუძლია ამაზე იმჟელოს, თუმცა ეს პროცესი აქამდე დაწყებული არ იყო. მხარეს მაშინ უნდა მიეღწია იმაზე, რომ სასამართლო შეეჩერებინა მერიის გადაწყვეტილების მოქმედება, რაც ასევე ვერ მოახერხა მხარემ, იმიტომ რომ არც იყო სწორი სასამართლოს მხრიდან ამ გადაწყვეტილების შეჩერება, აქედან გამომდინარე მერიას სრული ლეგიტიმური უფლებამოსილება ჰქონდა მიიღო გადაწყვეტილება ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ და ის განცხადება, რომ მერია უნდა დალოდებოდა სასამართლოს გადაწყვეტილება არ შეესაბამება არც სამართლის პრაქტიკას, არც სიმართლეს, აქედან გამომდინარე ჩვენთვის ესეთი განცხადებები გადავა ეს სამართლებრივ ჭრილში, შემდეგ დავუთმოთ ამ საკითხებს დრო, თუმცა დღეს არის საინტერესო სხვა დეტალებიც, რომელიც მოქალაქეებს, შეუძლებელი ადამიანებს საინტერესებს, ვინც სარგებლობს პარკირების სისტემით. 10 აპრილის შემდეგ როგორც ჩამოყალიბდება ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ფუნქციები, რა შეიცვლება რეალურად მოქალაქეებისთვის? აქ საუბარი იყო იმაზეც, რომ ჯარიმების გადახედვა, თქვა გაცხადა თავი და შეიძლება გადაიხედოს ჯარიმები, თქვა გადაყვანის, ასე თქვა ავტომანქანის გადაყვანის პრინციპი შეიძლება გადაიხედოს. ანუ რა შეიცვლება მოქალაქეებისთვის, რა მოცემულობაში მოუწევთ მათ, ასე ვთქვათ, არსეობა 10 აპრილის შემდეგ. პირველ რიგში მინდა მეითქვა, რომ 10 აპრილიდან პარკირების სისტემის მართვას განახორციელებს თბილისის სატრანსპორტო კომპანია, როგორც ამაზე ჩვენ აქამდე განვაცხადეთ, ეს განხორციელდება უწყვეტ რეჟიმში და ეფექტურად. ჩვენს გადაწყვეტილებას ამოქმედების ვადაა ერთი თვე, იმიტომ განუსაზღვრეთ, რომ სწორედ ერთი თვის განმავლობაში გადაბარების პროცედურები ხორციელდება, სწორედ იმიტომ, რომ 10 აპრილიდან ეფექტურად და უწყვეტ რეჟიმში განხორციელდეს და მინდა საზოგადოებას განუცხადო, რომ ჩვენ ამის სრული მზაობა გვაქვს, რომ 10 აპრილიდან პარკირების სისტემის მართვა ეფექტურად განხორციელდეს, რაც შეეხება იმას, თუ რა შეიცვლება, პირველ რიგში შევცვლით იმას, რომ კეთილმოწყობა განხორციელდება სათანადოდ საპარკინგო ინფრასტრუქტურის, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი გახდა კომპანიასთან ხელშეკრულების გაწყვეტის, ჩვენ ამას დაუყოვნებლივ მოვაწესრიგებთ და მეორე, რაც თავარია, მოქალაქეებთან მოხდება სამართლიანი საჯარიმო სანქციების გამოწერა და არა ისე, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. სამართლიან საჯარიმო სანქციებში აზგულებს საუბარი იყო, რომ თუ ავტომანქანა არ უშლიდა, თქვათ, მოძრაობას ხელს ან ქვეიც არაფერ ხებდა, ან სატრანსპორტო ნაკადს, მაშინ ის არ უნდა გადაეყვანა, თქვათ, საჯარიმო ავტოსადგომს და ამაზე მახსოვს, რომ დავით ნარმანიას მერობის დროს მიაღწია შეთანხმების სიტიპაკტა, მაგრამ ნუ ეს პრაქტიკაში როგორ იყო გვახსოვს. ანუ ასეთი ამ ტიპის სამართლებრივი და სამართლიან გარემოზე საუბრობთ? ან პრაქტიკულად ეხლა თქვენ გაეცით ამ კითხვას პასუხი, ზუსტად ამაზე მაქვს ლაპარაკი, არსებობს კანონმდებლობით დადგენილი წესები და შემთხვევებია განსაზღვრული, რა დროს უნდა გამოიწეროს ჯარიმა და რა დროს უნდა განხორციელდეს ავტომანქანის ევაკუაცია და ამას ვიძახით ზუსტად, რომ 10 აპრილიდან თბილისის სატრანსპორტო კომპანია ამას სამართლიანი პრინციპით განახორციელებს დასაკვირველია. დიახ, ადამიანურ რესურსზე იყო საუბარი სიტი პარკის თანამშრომლები. რა გადაწყვეტილებაა დღეს მერიაში მიღებული?
ადამიანური რესურსი რასაკვირველია საჭიროა თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში, თუმცა იქიდან გამომდინარე და ადამიანური რესურსი თბილისის სატრანსპორტო კომპანიას გააჩნია, საკმაოდ მსხვილი კომპანიაა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ დღეს City Park-ში დასაქმებული იყო დასაქმებული არის დაახლოებით 120 ინსპექტორი, თბილისის მერმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს თანამშრომლები გადმოყვანილი იქნენ თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში და გამოვიყენოთ მათი გამოცდილება პარკირების სისტემის განვითარების მიზნით. ასე რომ ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, თუ მათი სურვილი იქნება, უწყვეტ რეჟიმში განახორციელებენ და გააგრძელებენ მუშაობას ოღონდ ამჯერად თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში და ისინი არ დაიჩაგრებიან თავიანთი კომპანიის არასწორი ქმედებების გამო. დიახ, რაც შეეხება ახალ სისტემაზე გადასვლას, როგორი იქნება ეს? გასაგებია, რომ პრეზენტაცია იქნება უახლოეს მომავალში. თარიღის თუ შეგიძლიათ ბატონო ირაკლი რომ გითხრათ და თქვენი ხედვა როგორია, უნდა იყოს თუ არა საათობრივი, ასე ვთქვათ, ანაზღაურება პარკირების ან განსხვავებული ზონების მიხედვით და უბნების მიხედვით. პარკირების სისტემის მართვის ახალი მოდელი არის ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკის ნაწილი. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ თავი შევიკავეთ და არ გავამჟღავნეთ ის დეტალები თუ როგორ ფიქრობთ და როგორ მიგვაჩნია სწორად პარკირების სისტემის მართვას. დღეს ბატონმა კახამაც განაცხადა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ახალ მოდელს არ გამოვიგონებთ და გამოვიყენებთ მსოფლიოში განვითარებულ ქვეყნებში და ქალაქებში გამოყენებულ მოდელებს და შესაბამისად ჩვენ ვთქვით, რომ როდესაც სატრანსპორტო პოლიტიკაზე დავასრულებთ მუშაობას, მაშინ წარუდგენთ საზოგადოებას ერთიან პოლიტიკას ტრანსპორტის განვითარების და სატრანსპორტო სისტემის განვითარების კუთხით, რასაკვირველია პარკირების სისტემის მართვის პრინციპებთან ერთად და ამ ჭრილში და ახალი სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში განხორციელდება პარკირების ახალი მოდელის დანერგვა. თუმცა ამ ეტაპზე მე გამიჭირდება დეტალებზე საუბარი, ვინაიდან აქამდეც მithქვამს, რომ არ დაგვისრულებია ჩვენ სატრანსპორტო პოლიტიკის ჭრილში სამოქმედო გეგმაზე მუშაობა, ჩვენ უახლოეს მომავალში დავასრულებთ, წარუდგენთ საზოგადოებას სატრანსპორტო პოლიტიკას და სამოქმედო გეგმას და სწორედ ამ ჭრილში განვიხილავთ პარკირების ახალი სისტემის შექმნას, რომელიც ისევ და ისევ მოემსახურება ქალაქში განვითარებული სატრანსპორტო პოლიტიკის სისტემის ჩამოყალიბებას. ამ სამოქმედო გეგმის ფარგლებში იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ვთქვათ, კომპანია განახორციელებს პარკირების სისტემის მართვას თუ ანუ ახალ კომპანიას როდის უნდა ველოდოთ, ვიცით რომ ადმინისტრაციული ნაწილი, ასე ვთქვათ, რჩება თბილისის მერიის ტრანსპორტის სამსახურის, ასე ვთქვათ, ქვეშ. დანარჩენი, ასე ვთქვათ, ნაწილი პარკირების სისტემის მართვისა, როდის იგეგმება ახალი კომპანიის შემოყვანა. გამიჭირდება ასევე ამაზე პასუხი, ვინაიდან პირველი რიგში მთავარი არის შეიქმნა სწორი პარკირების მოდელი და ამის მიხედვით ამ ჭრილში უნდა ვილაპარაკოთ რა სეგმენტში შეიძლება ჩაერთოს კერძო სექტორი. ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ აქამდე გვქონდა, რა თქმა უნდა, შეიძლება არ იყოს მისაღები, ვინაიდან ჯარიმას წერს კერძო სამართლის სუბიექტი, რომელსაც გააჩნია კომერციული ინტერესები, აქედან გამომდინარე გვქონდა ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ჯარიმები იწერებოდა იმაზე უფრო მეტი რაოდენობით, ვიდრე ამის საჭიროება იყო, იმისთვის რომ კომპანიას გაეზარდა საკუთარი შემოსავალი. ეს იყო სწორედ იმ მოდელის ბრალი, რომელიც აქამდე არსებობდა, თუმცა ჩვენ პირველ ეტაპზე შესაქმნელი გვაქვს სწორი პარკირების მოდელი და როდესაც შეიქმნება ეს პარკირების მოდელი, მე შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რა სეგმენტში შეიძლება ჩაერთოს კერძო სექტორი და კერძო კომპანია იმისთვის, რომ არ დაზარალდეს ზოგადად პარკირების ინტერესები, ქალაქის პარკირების განვითარების ინტერესები და რა თქმა უნდა საზოგადოების ინტერესები. ბატონო ირაკლი, შემოსავალს ახსენეთ, თქვენც იღებდა კომპანიას და იღებდა თბილისის მერიას ადგილობრივი ბიუჯეტიც. რა იყო ეს ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავალი? როგორც ვიცით, მერიას ჰქონდა დისკრეცია, რომ მას კონტროლი მოეხდინა ანგარიშებზე, რომელიც City Park-ის მფლობელობაში იყო. რა შემოსავალს იღებდა ამ პერიოდის განმავლობაში თბილისის მერია? განაწილების პრინციპი ხელშეკრულებით იყო დადგენილი და რამდენჯერმე ცვლილებად შევიდა დაახლოებით 3-4 წლის წინ და განაწილების პრინციპი რამდენჯერმე შეიცვალა. ცოტა რთული მექანიზმი ასახსენებთ, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ჯამურად რო ავიღოთ სტატისტიკა წლების მიხედვით, თუ როგორ ნაწილდებოდა ეს თანხები იყო დაახლოებით 60-40-ზე განაწილება, 60%-მდე მიდიოდა კომპანიის სასარგებლოდ, ხოლო დანარჩენი ხმარდებოდა უბრალოდ მიდიოდა ადგილობრივ ბიუჯეტში. თუმცა ამ შემოსავლების ნაწილში ჩვენ განვაცხადეთ, რომ მაშინ როდესაც თბილისის სატრანსპორტო კომპანია განახორციელებს პარკირების სისტემის მართვას, რა თქმა უნდა, ეს შემოსავლები მიმართული იქნება როგორც ადგილობრივ ბიუჯეტში, ასევე ნაწილობრივ თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში და მოხმარდება, რა თქმა უნდა, პარკირების სისტემის და ზოგადად სატრანსპორტო სისტემის განვითარებას. დიახ, ერთობლივად რამდენი იყო, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, არის თუ არა ეს ციფრები გექნებათ ალბათ, ანუ თქვა 2013-დან 2017 წელს. ყოველ წელს სხვადასხვა რაოდენობის იყო შემოსავალი, იზრდებოდა თუ მცირდებოდა ეს ჯარიმების და 2017 წელს მოსაკრებლის თანხები.
წლიდან წლამდე სხვათა შორის თუ შევხედავთ სტატისტიკას უფრო იზრდებოდა ვიდრე მცირდებოდა და 2017 წელს ეს დაახლოებით 13 მილიონ ლარს თუ 14 მილიონ ლარს შეადგენდა ჯამურად, რომელიც მე იმ პროცენტული განაწილებით, რომელიც მე თქვენ მოგახსენეთ, ნაწილდებოდა პარკირების სისტემის მენეჯერ კომპანიას და მუნიციპალიტეტს შორის. კარგი, დიდი მადლობა. ველოდებით თბილისის მერიის გეგმას პარკირების სისტემის და სატრანსპორტო სქემის განვითარებას დაკავშირებით უახლოეს მომავალში ირაკლი ხმალაძე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. განვაგრძობთ ეთერს. ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ბაკურიანში მრავალსართულიანი პარკინგი აშენდება. ტენდერი მუნიციპალური განვითარების ფონდმა ურბანული რეკონსტრუქციისა და განვითარების პროექტის ფარგლებში გამოაცხადა. პარკინგის მშენებლობისთვის 14.5 მილიონი ლარია გამოყოფილი. ტენდერი მოიცავს როგორც შენობის პროექტირების, ისე სამშენებლო სამუშაოებსაც დაინტერესებულმა კომპანიებმა წინადადებები 19 აპრილიდან უნდა წარადგინონ, სამუშაოები კი კონტრაქტის გაფორმებიდან 1 წელიწადში დასრულდეს. როცა კონკრეტულ ბიზნესს, კონკრეტულ ადამიანს ეხება საქმე, რეგულაციების დაწესებისას მაშინვე იწყება საუბარი, რომ ამის განხორციელება შეუძლებელია, ასე ჩვენ ვერ განვითარდებით. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ ჟურნალისტებს სადისტრიბუციო მანქანებისთვის რეგულაციების შესაძლებლობის შესახებ გასმული კითხვის საპასუხოდ განუცხადა, რომელზეც მერიას მუშაობა უკვე დაწყებული აქვს. კალაძის თქმით, თუ სადისტრიბუციო კომპანიებს ღამის საათებში მუშაობისთვის ხალხის დამატება სჭირდებათ, დაამატონ, რადგან ეს რეგულაცია ქალაქის განვითარებისთვის აუცილებელია. როიალ ბატონის საქმიანობის არეალს აპარტოებს და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ილიას ტბაში აშენებულ მუსიკალურ კუნძულს სექტემბრიდან მართვაში აიღებს. ამის შესახებ BMG-ს გია პირადაშვილმა განუცხადა. მისი თქმით, პერუს ჯორჯი აკეთებს სასტუმრო ინფრასტრუქტურას როიალ ბატონის ახლოს, რომლის ოპერატორიც როიალ ბატონი იქნება. Forbes-ის კვლევის მიხედვით უახლოეს მომავალში შეიძლება საზოგადოებაში საშუალო ფენა საერთოდ გაქრეს. ამერიკასა და ჩინეთს შორის კი სავაჭრო ომი კვლავ მიმდინარეობს. უცხოეთის სიახლეები თქვენთვის ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. ჩინეთი ამერიკის საპასუხოდ 128 ამერიკულ პროდუქტზე 25%-იანი ტარიფების დაწესებას გეგმავს. პეკინმა პარასკევს გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ დონალდ ტრამპის საპასუხო რეაქცია ჩინეთს აუცილებლად ექნება. ტარიფის დაწესების შემდეგ ამერიკას დამატებით 3 მილიარდი დოლარის გადახდა მოუწევს. თუმცა მიუხედავად ამისა, უნდა ითქვას, რომ ამერიკის მიერ დაწესებული გადასახადები მეტალსა და ფოლადზე გაცილებით დიდი ღირებულებისაა და 60 მილიარდ დოლარს უტოლდება. სოფლიოში მილიარდერების რიცხვი გაიზარდა. მიმდინარე წელს Forbes-ის რეიტინგში 259 ახალი მილიარდერის სახელი გამოჩნდა და მსოფლიო მილიარდერების რაოდენობა 2208-მდე გაიზარდა. რეიტინგში ყველაზე მდიდარი ახალბედა ფრანსუაზა ბეტანკურ მაიერსია, რომლის მფლობელობაშიც 42.2 მილიარდი ამერიკული დოლარია. იგი მსოფლიო კოსმეტიკის გიგანტის კომპანია ლორიალის მემკვიდრეა. ფრანსუაზა ევროპის ყველაზე მდიდარი ქალბატონი მისი 94 წლის დედის, ლილიან ბეტანკურის გარდაცვალების შემდეგ გახდა. კომპანია Dropbox-მა დაანონსებული ნაბიჯი გადადგა და საკუთარი აქციები საფონდო ბირჟაზე განათავსა. მოსალოდნელი 2 მილიარდის ნაცვლად კი cloud აპლიკაციამ 11 მილიარდი დოლარის მოზიდვა შეძლო, რაც მისი შესაძლებლობებს საგრძნობლად ზრდის. ბირჟაზე მისი ერთი აქცია საწყის პერიოდში 18 დოლარი ღირდა, თუმცა მოთხოვნის გაზრდასთან ერთად მისი ფასი 28 დოლარამდე გაიზარდა. კომპანიის საერთო ღირებულება კი 9 მილიარდ დოლარზე მეტ შეადგენს. ორწლიანი აქტიური მოლაპარაკებების შემდეგ ჩინეთმა გადაწყვიტა 20 მილიარდი დოლარის ინვესტიცია მოახდინოს ეგვიპტეში. შეთანხმება 25 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს, რომელიც ჯამში 60 კილომეტრ-კვადრატზე ქალაქ კაიროს რეკონსტრუქციას ისახავს მიზნად. Bloomberg-ის ინფორმაციით ეს თანხა ყველაზე დიდი პირდაპირ უცხოური ინვესტიციაა, რომელიც ეგვიპტეში განხორციელებულა ბოლო წლების განმავლობაში. Forbes-ი აქვეყნებს კვლევას, რომლის მიხედვითაც შეიძლება უახლოეს 10 წლეულებში საშუალო კლასის საზოგადოებაში საერთოდ გაქრეს. კვლევის ავტორის განცხადებით არსებული დემოგრაფიული და ტექნოლოგიური პროცესი ჯერ კიდევ 1980-იან წლებში დაიწყო და დღემდე გრძელდება. შეგახსენებთ, რომ Bloomberg-ის მიხედვით 2030 წლისთვის 800 მილიონ ადამიანზე მეტის ჩანაცვლება იგეგმება რობოტების მეშვეობით.
და გადაცემის ბოლოს თემა, რომელიც BMG-ის პროექტების ფარგლებში უფრო ფართოდ იქნება გაშლილი, სიახლეს რაც შეეხება ნენსკრაჰესის ადმინისტრაციაში დღეს ადგილობრივი ცეცხლს როლი იარაღით შეიჭრა. გამოძიების ცნობით ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ ყოფილი ბრალდებული მესტის რაიონის სოფელ ჭუბერში იტალიური კომპანია სალინი იმპრეჯილოს ტერიტორიაზე ავტომანქანით შეიჭრა, როგორც უკვე იცით, ბრალდებული დაკავებულია და მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით დანაშაული 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. როგორც უკვე გითხარით, BMG-ის პროექტების ფარგლებში თემას უფრო მეტი დრო დაეთმობა ჩვენს შემდეგ გამოშვებებში. მომდევნო დღეებში საქმის კურსი ამით დასრულებულია. ყველამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.